ძებს საუბრებს ქრისტიანული ღვთისმსახურების შესახებ და უნდა აღნიშნოთ ის, რომ სამუნების წაკითხვის შემდეგ იწყება ცისკრის ყველაზე საზეიმო ნაწილი, რომელსაც ეწოდება ძველ ქართულად მრავალსაგალობლიანი. ეს იმიტომაც არის ყველაზე საზეიმო ნაწილი, რომ რა თქმა უნდა ადამიანის სული განსაკუთრებით ზეიმობს ამ დროს. და ამ დროს ხდება სანთლების ანთება და ინთება ყველაფერი, რისი ანთებაც კი შეიძლება, რომ განსაკუთრებული საზეიმო ელფერი მიეცეს ამ შემთხვევაში და ამ დროს აღსრულებულ ღვთისმსახურებას. აი, მეოთხე საუკუნის მოღვაწე ნეტარი იერონიმე წერს, რომ ქრისტიანები სახარების კითხვისას სანთელს ანთებენ არა მხოლოდ იმისათვის, რომ წყვილიადი გაფანტონ, არამედ იმისათვის, რომ მათ ამ სანთლის ანთებით აღნიშნონ უდიდესი სიხარული, რაც მოყვა კაცობრიობაში მაცხოვრის განკაცებას, რაც მოყვა კაცობრიობაში მაცხოვრის გამომხსნელებით მისიის აღსრულებას და რაც არის საწინდარი, რა თქმა უნდა, ჩვენი ცხოვნებისა. ანუ ადამიანი, რასაც განიცდის, რა თქმა უნდა, სულიერ სიხარულს, თითქოს სურს, რომ ეს ყველაფერი ყველას განაცდევინოს და აი გარეგნულადაც, გარეგნული ფორმით და სანთლების ანთებით გამოხატოს ადამიანმა ეს სიხარული. ხოლო ცისკრის ეს საზეიმო ნაწილი იწყება 134 და 135 ფსალმუნებით და დასრულდება სახარების კითხვით. ზოგადად სახარების კითხვა და სახარებისეულად ცხოვრება როგორ მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რა თქმა უნდა, მრავალი მამა გვიმოწმებს ჩვენ ამის შესახებ. და სახარება, რა თქმა უნდა, არის უპირველეს ყოვლისა უფალთან უფრო მეტად ახლოს მიმყვანებელი ჩვენი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ თავარი არის ზოგადად ქრისტიანისთვის და ადამიანისთვის ცოცხალი რწმენა და ცოცხალი სარწმუნოება, რომ და ჩვენ თითქოს სახარების კითხვისას სულიერი თვალი აგვეხილება და გადავდივართ იმ საუკუნეში და იმ ამბის მომსწრენი ხვდებით, რაც არის აღწერილი სახარებაში. ეს არის, რა თქმა უნდა, მაცხოვრის განკაცება, მაცხოვრის ჯვარცმა, მისი მკვდრეთით აღდგომა და სულიერი თვალი თითქოს ჩვენ მიმოვიხილავთ იმ ადგილებს და იმ პერიოდს და იმ ამბავს.